აკნე ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული გამონაყარია, რაც არსებობს საერთოდ და გამონაყარს რო ამბობენ ხოლმე, როგორც წესი, პირველი გულისხმობენ აკნეს. აკნე ახალგაზრდებში თითქმის 80%-ს აქვს დროდადრო, განსაკუთრებით ახალგაზრდა წლებში. ასაკში მე უკვე დიდობაშიც და პოპულაციის 10% დროდადრო რეგულარულად აქვს. ეს 10% ყოველი მე-10 ადამიანი ბევრია, უზარმაზარ რაოდენობას აქვს რეალურად აკნე და ფსიქოლოგიურად რო აწუხებს ადამიანს და კოსმეტიკურად მაგას თავი დავანებოთ, ზოგჯერ ნაიარევებს ტოვებს და დიდ დისკომფორტს უქმნის ადამიანს და ზოგჯერ კიდე ჰორმონული პრობლემები დგას მის უკან და მაგას ცალკე ყურადღება ჭირდება. ამიტომ აკნეს უყურადღებოთ დატოვება არ არის სწორი და გეტყვით რა უნდა გავაკეთოთ მის წინააღმდეგ ყველაზე ეფექტური გზა როდისაა და როდის ჭირდება შემდეგი დამატებითი გამოკვლევები რომ გამოიწყოს სხვა დაავადებები. ეხლა ვთქვათ რა არის და როგორ ვითარდება აკნე. ჩვენ კანში გვაქვს თმის და ცხიმოვანი ჯირკვლის ფოლიკული გვაქვს, ან თმის ფოლიკული და იქვე არის ცხიმოვანი ჯირკვალი, რომელიც ცხიმს გამოიმუშავებს, პატარა ქარხანა, რომელიც გამოიმუშავებს ცხიმს. ერთად არის ეგენი მოკლედ, გვერდ და გამოდიან კანზე. და კანზე ჩვენ ვხედავთ ამას ფორებად. ფორები აქვს ადამიანს, რომ ამბობთ ხოლმე და ამ ფორის დაცობა და მერე ანთება. ეს არის აკნე. ანუ აკნეს აზრი არის დაახლოებით ეს, რომ შენ ცხიმს აწარმოებდე დიდი რაოდენობით, მილში უშვერდე მოკლედ. ეს მილი რო გაჭედო, ცხიმის წარმოება გაზარდო, ცხიმს გამოიმუშავებ, ეს ცხიმი დაგროვდება მოკლედ და აგი ფორი აქებს ამ ქარხანასაც დაგროვდა ეს ცხიმი. აი ეგ არის დაახლოებით აკნე, მაგას აკეთებს. ეს ცხიმოვანი ჯირკვალი გამოიმუშავებს ცხიმს, დაიხშობა ეს ფორა დაიხშობა რითი? დაიხშობა კანის მკვდარი უჯრედებით. ანუ კანის უჯრედები მუდმივად მკვდება და აცილდება კანს და უნდა გაცილდეს ამ ფორას გამოვიდეს ფორიდან და გამოვიდეს გარეთ. და ეს ცვლა მუდმივად უნდა ხდებოდეს, კანის უჯრედები ნახლდება, ისე როგორც ჩვენი თითქმის ყველა უჯრედი ნახლდება დროთა განმავლობაში. აი ეს პროცესი უნდა ხდებოდეს ნორმაში და ცხიმის უნდა გამოდიოდეს აი ამ ფორიდან პატარა მილი, პატარა ტუნელი წარმოედგინოთ და მაგიდან უნდა გამოდიოდეს ნორმაში. როცა ახლა ეს მკვდარი უჯრედები მიეწებება ერთმანეთს და რატო ხდება ვიტყვი ახლა რატო უნდა მიეწებოს ერთმანეთს, როცა აქამდე არ იწებებოდნენ, ერთი რომ გენეტიკური ვარიაციის გამო, არის ადამიანები რომელიც მიდრეკილები არიან აკნესკენ და მეორე მიზეზი არის რომ ანდროგენების ანუ კაცის სასქესო ჰორმონის მომატება როცა ხდება, მაშინ ხდება ეგ, ანუ მაშინ ხდება დარღვევა ამ კერატინოციტების, რომელიც არის კანის უჯრედები და მაგ უჯრედების ცვლის დარღვევა ხდება და ეს მკვდარი უჯრედები ეწებებიან ერთმანეთს, დახურავენ აი ამ ტუნელს, საიდან ცხიმი უნდა გამოდიოდეს და ცხიმი იწყებს დაგროვებას, მერე ესენი მკვდარი უჯრედები და ცხიმი აერევა ერთმანეთში. ამას მერე იტყვის რა კაი ადგილი ყოფილა ბაქტერიები დაიწყებს გამრავლებას, კუტიბაქტერიუმ აკნე. ესე ქვია ამ ბაქტერიას, რომელიც სპეციალური მოკლედ ბაქტერია, რომელიც აკნეს ბაქტერიაა და ეგ იწყებს იქ გამრავლებას, იმიტომ რომ კაი პირობები შეიქმნა, მერე ამას ამ ყველაფერს ამოიცნობს ჩვენი იმუნური სისტემა და იმუნური სისტემა იტყვის რომ აქ რაღაცა ხდებაო და დაიწყება მოკლედ ომი და ამ ომს ჩვენ ვხედავთ ანთებად, ამ ომს ვხედავთ წითლად, წითელი გამონაყარი კანზე, მე ის არის შეშუპებულია, მტკივნეულია, შიგნით შეიძლება ჭირკროვას ხედავდე და სხვადასხვანაირი გამოვლინება შეიძლება ქონდეს. ანუ აკნეს აქვს ის თავისებურებაც, რომ არ არის მარტო ერთი გამოვლინება, ეს კი არ არის აკნე, შეიძლება ისეთიც იყოს, ისეთ და ისეთიც, ანუ პაპულასაც შეიძლება გავდეს თეთრთავიანი კომედონები და შავთავიანი კომედონები, ისე ცხვირიდან რო იღებენ ხოლმე, ხო იცი, გინახიათ ვიდეოები ალბათ. ანუ ეგ არ არის აკნე, ჩვეულებრივი ცხვირიდან იღებენ ხოლმე, ის უბრალოდ ის მილი, ის ფორები ხილვადია და ეგ ჩანს ხოლმე და ცხიმს იღებენ. როგორც წესი ეგ არ არის ხოლმე აკნე, მაგრამ მეორენაირი შავთავიანის ამოღებაც გინახიათ ალბათ ვიდეოებში. ხშირად არის ხოლმე რომ იღებენ და რაღაც შავი რო გამოდის და აი ეგ არის აკნე, შავთავიანი აკნე. კომედონებს ეძახიან მაგას მოკლედ აი ამ ფორებს, რომელიც არის დაცული, დახშობილი, მერე რომ შეიძლება მოუჭირო და გამოიყვანო, ეგ კომედონებია და ეგეც აკნეა. და ისიც აკნეა, რომ კანზე რო რაღაცა წითლად გამოდის და ვერ გამოიღებ ვერაფერს, ეგეც აკნეა. შეიძლება თეთრი ჩირქი იყოს ჩაგროვილი, ეგეც აკნეა. ანუ აკნეს სხვადასხვანაირი გამოვლინებები აქვს და მათ შორის შეიძლება კვანძიც იყოს თუ ძალიან გაიზარდა, პუსტულა იყოს და ასე. ანუ სხვადასხვანაირი გამოვლინებები აქვს და ეს უნდა ვიცოდეთ, რომ ამას იმიტომ ამახვილებ ყურადღებას, რომ შეიძლება ადამიანს ეგონოს, რომ იცი ეს აკნე არ არის, იმიტომ რომ აკნე ნანახი მაქვს და იმას არ გავს. ეგრე არ არის, ორნაირი აკნე არსებობს, ძირითადად ბევრნაირი არსებობს, მაგრამ აი ძალიან
ძალიან ზევიდან რო დავხედოთ და დავყოთ კატეგორიად ანთებითი და არაანთებითი. და არაანთებითი არის ეს კომედონები, რომელსაც თეთრი თავი აქვს და შავი თავი აქვს და რაღაც მის გარშემო სიცოცხლე რო არ არის. ეგ არის არაანთებითი აკნე. და სხვა დანარჩენი ყველა არის ანთებითი აკნე, რომელიც არის შეიძლება იყოს პუსტულა, შეიძლება იყოს კვანძი, შეიძლება იყოს გამონაყარი რასაც ხედავთ მოკლედ, უმეტესად ეგენი არის აკნე. შეიძლება თუ არა რომ სხვა დაავადებები გავდეს აკნეს და ჩვენ აკნე გვეგონოს ან სხვა დაავადება გვეგონოს, როგორ არის შეიძლება როზაცია მაგალითად კანის სიცოცხლე როა, ფოლიკულიტი, პილარული კერატოზი და სხვა, ანუ სხვა დაავადებები შეიძლება გავდეს, მაგრამ გამონაყარს რო ხედავ პირველი მაინც რაც თავში მოუვა ადამიანს აკნე არის და როგორც წესი აკნე არის ხოლმე ეგ, თორე სხვა დაავადება შეიძლება იყოს რა თქმა უნდა და დაკვირვება ჭირდება. დიაგნოსტირება როგორ ხდება აკნესი? რამე სპეციფიკური ტესტები როგორც წესი არ ჭირდება. როგორც წესი ვიზუალურად რო შეხედავს ადამიანს მოусმენს როდიდან დაეწყო, რა შემთხვევაში ვითარდება. ზოგჯერ მაგალითად ქალებს მენსტრუაციას ამ მოუვათ, მაშინ გამოაყრით ხოლმე და ეს აკნეა, კლასიკური აკნეა ეგეც. და როცა მოისმენ აი ამ მიმდინარეობას და რო შეხედავ, მიხვდები რომ აკნეზეა საუბარი და ეგეც ძალიან მარტივი მისახვედრია რეალურად. ამიტომ არ ჭირდება ხოლმე სპეციალური ტესტები როგორც წესი, მაგრამ დამატებითი გამოკვლევა ჭირდება ზოგ შემთხვევაში. მაგალითად თუ ქალი ამბობს რომ ეს აკნე მაქვს და ციკლი არეული მაქვს მაგალითად. აკნე მაქვს, ჰირსუტიზმი აქვს, ძალიან ძლიერი თმიანობა აქვს მაგალითად. აკნე აქვს და ეს აკნე აღმოცენდა ერთ ბაშად ასაკში მაგალითად და იტყვის რომ მთელი ცხოვრება არ მქონია აკნე და ეხლა რა დაემემართა ხო? დამატებითი გამოკვლევა ჭირდება ესეთ დროს. ანუ თუ კი არა კლასიკური და არა ორდინალური სურათია, მაშინ დამატებით გამოკვლევას საჭიროებს. აკნე უმეტესად სახეზეა, მაგრამ სხვა ადგილებზე შეიძლება იყოს, წინა მხარზე, მკერდზე, ზურგზე, სხვა ადგილებში შეიძლება იყოს მოკლედ ეს ჩვეულებრივი მოვლენა სახეზე თითქმის ყველგან შესაძლებელია და უმეტესად დაკავშირებულია ანდროგენების მომატებასთან, ანუ კაცის სასქესო ჰორმონთან. რა თქმა უნდა, ქალსაც აქვს ეს კაცის სასქესო ჰორმონი. ხო, არ არის საუბარი რომ მაინც სისხლში კონდეს მომატებული, სისხლში შეიძლება არაფერი არ ქონდეს მომატებული. რომ გავუკეთო ჰორმონული ანალიზი ამ ადამიანს, ჩვეულებრივად ნორმაში კონდეს ჰორმონები, მაგრამ მომატებული იყოს კანში ეს ანდროგენების აქტივობა და კანი იყოს მიდრეკილი აკნესკენ და აყრიდეს ამიტომ ადამიანს აკნეს. ამიტომ მნიშვნელოვანი ის არის რომ კანში ხდება ეს ყველაფერი, კანში იმატებს ეს სასქესო ჰორმონები. ხო, ანუ რატო იმატებს? იმიტომ რომ კანში გარდაიქმნება ტესტოსტერონი, უფრო ძლიერი ტესტოსტერონის ფორმატ და ეს, ანუ კანი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ადგილია ამ ყველაფრისთვის და ამიტომ არ არის დაკავშირებული სისხლთან. ახლა გადავიდეთ მკურნალობაზე და მკურნალობის ნაწილია ისეთი რაღაცებიც, რაც აუცილებლად კრემი არ არის მკურნალობის ნაწილი, თუმცა მთავარი კრემია, მაგრამ სხვა კომპონენტებიც მნიშვნელოვანია და ის სხვა კომპონენტები არის, რაც ყოველდღიურად უნდა გააკეთო. ერთ-ერთი ყველაზე მთავარი არის, რომ კანს უნდა დაანებო თავი. როცა აკნე გაქვს, ეს ნიშნავს, რომ შენი კანი მიდრეკილია აკნესკენ და თუ კი მიდრეკილია აკნესკენ, დაანებე თავი. მაგაზე კარგს ვერაფერს ვერ იცავ. აი ეს ხელით წვალება არ შეიძლება, იმიტომ რომ ანუ ანთება პირიქით შეიძლება გააძლიერო და ისე გააძლიერო ანთება, რომ მე შრამები დაგრჩეს, ამიტომ უნდა დაანებო თავი. ნაზად დღეში ორჯერ გაწმენდა არის რეკომენდირებული. კლინზერები არის ჩვეულებრივი კანის გამწმენდები, რითიც ნაზად უნდა გაიწმინდო, განსაკუთრებით ოფლიანობის მერე და უნდა მიაქციო ყურადღება იმას, რომ რასაც კანზე წაისვავ იყოს არაკომედონური. ნუ არაკომედონურს ეძახიან რომ ერთი რომ კომედონების დახშობას არ იწოდეს, მოკლედ კანი არ უნდა გაგლისოს, რომ ის კომედონები არ უნდა დაახშოს, რომ შენი ისედაც აკნესკენ მიდრეკილი კანი უფრო მეტად არ გააღიზიანოს და მეორე რომ არ იყოს ზეთზე დამზადებული და ცხიმზე, იმიტომ რომ ცხიმი ისედაც ბევრი აქვს შენს ორგანიზმს ამ შემთხვევაში და კანს და ცხიმზე თუ დამზადებული ის ადვილად დაახშობს და განვითარდება კიდე აკნე. ამიტომ რომ მაგასაც უნდა დაანებო თავი და ყურადღებით იყო. ხო, ნუ რაც ფრიქციას აკეთებს კიდე კანზე ძალიან ეხახუნება და ესეც რაღაცები უნდა აირიდო. ასევე არის ხოლმე საუბარი, რომ ნახშირწყლები იწვევენ აკნეს, შოკოლადი იწვევს აკნეს. აქ უნივერსალური წესი არ არსებობს, მაგრამ უნდა დააკვირდე, თუ კი შენთან რომელიმე საკვების მიღება აკნეს გიძლიერებს, უნდა დაანებო იმას თავი. ზოგადად მიღებულია, რომ მიიჩნევა ხოლმე, რომ ნახშირწყლოვანი საკვები, ანუ ის საკვები, რომელსაც მაღალი გლიკემიური ინდექსია, აკნეს აძლიერებს, იმიტომ რომ
ანუ ეს მაღალი გლიკემიური ინდექსის მქონე საკვები იწვევს გლუკოზის მომატებას, გლუკოზის მომატება იწვევს ინსულინის მომატებას. ინსულინი და მოქმედებს როგორც ზრდის ფაქტორი მოკლედ და ინსულინის მსგავსი ზრდის ფაქტორი გამოიყოფა და ეს ზრდის ფაქტორი ასტიმულირებს უჯრედებს და ცხიმს და აკნესთვის კარგი პირობები იქმნება. ანუ ეგ არის აზრი, რატომაც საკვებზე ამბობენ ხოლმე, რომ საკვები აკნეს აძლიერებს. მაგრამ კიდევ ერთხელ რომ უნივერსალური წესი არ არსებობს, კიდე არის რძეზე, მაგალითად რომ უცხიმო რძე თუ ცხიმიან, რომ ამბობენ ხოლმე რომ ცხიმიან რძეს უცხიმო რძე ჯობია, მაგას ამბობენ და აზრი მანდაც ეგ არის, რომ უცხიმო რძეში ცხიმი რო არ არის, ეს შაქარი, რძის შაქარი, ლაქტოზა ადვილად შეიწოვება, იწვევს გლუკოზის მომატებას, იწვევს ინსულინის მომატებას და ეგ პრობლემაა და ცხიმიანი რძე როცა მისი შეწოვა შენელებულია და გლუკოზის სპაიქს არ იწვევს და ამიტომ ამბობენ ხოლმე რომ უცხიმო რძეს ცხიმიანი რძე გერჩივნოს. ახლა რა არის ქვაკუთხედი მკურნალობის? მოკლედ, ვინაიდან აკნე არის კომპლექსური მოვლენა, მას ჭირდება კომპლექსური მიდგომა, ორი ოქროს პრეპარატი არსებობს, კრემი მოკლედ, რომელიც აკნეს მკურნალს თითქმის ყველა შემთხვევაში, თუ ძალიან ძლიერი აკნე არ აქვს ადამიანს. მსუბუქი და საშუალო შემთხვევების დროს თითქმის ყველას მკურნალს მოკლედ ეს ორის კომბინაცია, ეს ორი არის ადაპელენი და ბენზოილ პეროქსიდი. ზოგჯერ ერთად კომბინაციაშიც იყიდება ხოლმე და ეხლა რას აკეთებენ? ადაპელენი აკეთებს ამას, რომ პირველი მთავარი მექანიზმი ხო თქვით აკნესი, რომ გვაქვს თმის ფოლიკული, ამ ფოლიკულიდან ის ტუნელი ფორა, ანუ საიდანაც უნდა გამოვიდეს მკვდარი უჯრედებით და ცხიმით იხშობა და ეს მკვდარი უჯრედები გროდება. ამ მკვდარი უჯრედების და კანის ნაწილაკების აცლას განაპირობებს, ამის ცვლას აუმჯობესებს და შედეგად დაახშობილ ფორებს ათავისუფლებს და თან ათების საწინააღმდეგო მოქმედება აქვს. ამას აკეთებს ადაპელენი. ადაპელენი მოკლედ ამ ხრივ ერთ-ერთი საუკეთესოა. ადაპელენი მიეკუთვნება რეტინოიდებს. ამას რატო ამბობ? ადაპელენი არის საშუალო სიმძლავრის მოკლედ, იმიტოა ყველაზე ოპტიმალური ხოლმე რომ საშუალო სიმძლავრის არის. არსებობს მასზე სუსტებიც, რეტინოლი მაგალითად და არსებობს მასზე ძლიერებიც. მაგრამ ადაპელენს აქვს ოპტიმალური სიმძლავრე და როგორც წესი ყველა შემთხვევაში მოქმედებს ხოლმე, უმეტესობის. შესაბამისად, ეს რეტინოიდები ზოგადად ძალიან ეფექტურია კანისთვის და არა მარტო იმისთვის, რომ აკნეს უმკურნალოს, არამედ კანის დაბერებასაც ანელებს. ეგ არის ძალიან მნიშვნელოვანი, რასაც აკეთებს. ეს ადაპელენი გამოიყენება ხოლმე საღამოობით ძილის წინ, იმიტომ რომ თვითონ ადაპელენმა შეიძლება გამოიწვიოს კანის გაღიზიანება, კანის სიმშრალე, მზის მიმართ უფრო ნაკლებად მდგრადი ხდება კანი, ამიტომ ღამე ძილის წინ გამოიყენება ხოლმე, მას შემდეგ რაც სახეს დაიბანს ადამიანი, გაიწმენს, მას მერე გამოიყენება მცირე დოზა იმ არეაზე, სადაც აკნეა, არა მარტო იმ ერთ კონკრეტულად გამონაყარზე, არამედ იმ არეაზე, სადაც შედარებით აკნე არის. მისი გამოყენება ტუჩებზე, ცხვირში, თვალის ქუთუთოებზე არ შეიძლება, სადაც კანი თხელია, სადაც კანი ნაზია და თავიდან ამ ადაპელენის გამოყენებამ შეიძლება გამოიწვიოს პირიქით კანის გაღიზიანება პირველ რამდენიმე ხანი. აი ამიტომ თავიდან ყოველ მეორე დღე იყენებენ ხოლმე, როცა იწყებენ, 2 კვირის განმავლობაში ყოველ მეორე დღე და მერე ყოველ დღეზე შეიძლება გადასვლა და დღისით მოკლედ კანის დამატენიანებელი რო გამოიყენოს ადამიანმა და მზისგან დამცავი კრემი სასურველია, იმიტომ რომ მზეზე რო გადის, მზის მიმართ ნაკლებ მდგრადი ხდება შემდეგ კანი, როცა ადაპელენს იყენებს. თუმცა ადაპელენი თავის მხრივ კანს ახალგაზრდავებს, აუმჯობესებს და აკნეს მკურნალს. სტანდარტული რეჟიმი არის, რომ ეს ადაპელენის წასმა უნდა მოხდეს 12 კვირის განმავლობაში. პირველ 2 კვირაში შედეგი არ იქნება, პირიქით შეიძლება უფრო მეტად გაღიზიანდეს კანი ერთ შეხედვით და ამიტომ ადამიანმა არ უნდა იფიქროს, რომ არ მუშაობს, არამედ მუშაობს. და დაახლოებით მერვე კვირიდან უკვე შედეგი იგრძნობა ხოლმე 12 კვირის თავზე უკვე როგორც წესი აკნე განკურნებულია. ხო, ადაპელენთან ერთად თუ ბენზოილ პეროქსიდია, ხო საერთოდ ბენზოილ პეროქსიდი რას აკეთებს? ეგ იმ ბაქტერიებს კლავს და ანთებას ამცირებს. ანუ ამიტომ რომ ადაპელენი ამ ტუნელს ათავისუფლებს, რომ ეს დაგროვება არ მოხდეს ამ უჯრედების და ცხიმის, ხოლო ბენზოილ პეროქსიდი, რომელიც მეორე კრემია, ეგ აკეთებს იმას, რომ ანთება შემცირდეს და ეს ბაქტერიები არ გამრავლდნენ. ეგ არის, რასაც აკეთებს. შესაბამისად, ერთად გამოიყენება ხოლმე ხშირად, თუმცა ზოგი
დერმატოლოგი ურჩევს ხოლმე რომ ცალსალკე მაგალითად ბენზოილ პეროქსიდი დილით და ადაპელენი საღამოთი. თუმცა ორივე ერთად გამოყენებაც შესაძლებელია და პრობლემა არაა როგორც წესი. ნიშნულოვანი შეზღუდვა ის არის რომ ადაპელენი ადამიანმა არ უნდა გამოიყენოს ორსულობისას. ეგ ნიშნულოვანი გასათვალისწინებელია და თუ პროდუქტის მიმართ ჰიპერმგრძნობელობა ან ჰიპერსენსიტიურობა აქვს. ახლა რა ხდება თუ ეს ორი არ ეხმარება? როგორც წესი უმეტესობა შემთხვევაში ეს ორი ეხმარება. ოღონდ მათი მიღება ხანგრძლივად საჭირო 12 კვირის განმავლობაში და თუ მაინც არ დაეხმარა და დიდი რისკი აქვს ადამიანს რომ ნაიარევები დარჩეს და ეს ნაწიბურები, მაშინ გამოიყენება იზოტრეტინოინი. იზოტრეტინოინი არის ძალიან მძლავრი, მოკლედ, აი არის დაახლოებით რომ ანუ ეს კი არ გაასუფთავო მხოლოდ ეს ფორები, არამედ მთლიანად ცხიმის ქარხნები დახურო. დაახლოებით ეგეთ დონის რამეს აკეთებს. ანუ ბრძანებას აძლევს რომ გაჩერდით, ნაკლები ცხიმი აწარმოეთ და ეს თან ათავისუფლებს ამ ფორებს. ძლიერია მოკლედ ძალიან, ამიტომ აქვს თავისი გართულებებიც. გართულებები რა, გვერდითი ეფექტები, შეიძლება ზოგ შემთხვევაში ღვიძლის კუთხით შეიძლება დროებითად ღვიძლის ფერმენტების მატება გამოიწვიოს. ზოგ შემთხვევაში შეიძლება ორსულობაში მაგალითად არ შეიძლება, იმიტომ რომ ტერატოგენული ეფექტი აქვს და მოკლედ სერიოზული პრეპარატია იზოტრეტინოინი, ამიტომ იყენებენ ხოლმე მას განსაკუთრებულ შემთხვევებში. როგორც წესი, ადაპელენი და ბენზოილ პეროქსიდი არის სრულიად საკმარისი შემთხვევების უმეტეს ნაწილში. თუ შეიძლება ხოლმე მაგალითად ერთის მაგივრად მეორეს გამოყენება, ეს შეიძლება კი მაგალითად ადაპელენი მხოლოდ, ან ბენზოილ პეროქსიდი მხოლოდ, აზელაიკის მჟავა კიდე არის, რომელიც ასევე კრემია ხოლმე, მისი გამოყენებაც შესაძლებელია. ანუ ამ კრემების გამოყენება შესაძლებელია ჩანაცვლებითაც, ან ერთმანეთს შეგვიძლია ჩანაცვლონ და კომბინაციაშიც გამოიყენება ხოლმე, თუმცა ნუ სტანდარტი არის ის ორი ადაპელენს პლუს ბენზოილ პეროქსიდი. უმეტესად მოკლედ ესე აკნე განკურნებული იქნება. რაღაცა აკნეს საწინააღმდეგო ეს მილიონი პრეპარატი რაღაცები არ არის საჭირო, მილიონი კრემები არ არის საჭირო, როცა მისი მკურნალობა შესაძლებელია მარტივად, უნდა მოხდეს მარტივად და ნუ გაიდლაინებიც უმეტესად მიუთითებს ამაზე. ეს იყო რის თქმაც მინდოდა. მადლობა რომ მისმენთ, მადლობა რომ გაინტერესებთ, თუ მოგწონთ ჩემი ვიდეოები დალაიქეთ, თუ მოგწონთ ჩემი არხი გამოწერეთ. ვისაც დონაციების გაკეთების სურვილი გაქვთ, აღწერაში მაქვს ანგარიშის ნომრები და დონაციები არხის განვითარებას ეხმარება. ვისაც არ შეგიძლიათ დონაციის გაკეთება, ნებისმიერი აქტივობა, გამოწერა, დალაიქება, ყველაფერი წარდგება არხის განვითარებას. ამიტომ კარგი იქნება თუ დალაიქებთ, დააკომენტარებთ და გააშიარებთ და ესე. მადლობა რომ მისმენთ და მადლობა რომ გაინტერესებთ.